პირველი აპრილიდან აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო უმაღლესი განათლების ხელშეწყობის პროგრამის განხორციელებას იწყებს. პროგრამა ხუთ კომპონენტს მოიცავს, რომლისთვისაც სამინისტროს ბიუჯეტიდან 142.000 ლარია გათვალისწინებული. პროგრამის ფარგლებში სტუდენტებისთვის საზღვარგარეთ სწავლის დაფინანსება, პროფესორებისთვის კვალიფიკაციის ამაღლება, კონფერენციების და საჯარო ლექციების დაფინანსება მოხდება. ახალი პროგრამების პრეზენტაცია დღეს შოთარისთავის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა. როგორც სამინისტროს წარმომადგენლები განმარტავენ, პროგრამა რეგიონში ყველა სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებსა და ლექტორებზე გავრცელდება. პროგრამაში მონაწილეობის მსურველებმა სამინისტროს განცხადებით უნდა მიმართონ, რის შემდეგაც აპლიკაციის სპეციალური კომისია განიხილავს. პროგრამა მიზნად რეგიონში არსებული უმაღლესი საგანმანათლებლო სასწავლებლების ხელშეწყობას ისახავს. აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო პირველად იწყებს უმაღლესი განათლების ხელშეწყობის პროგრამის განხორციელებას. პროგრამის ბიუჯეტი 142.000 ლარია. პროგრამა შედგება რამოდენიმე კომპონენტისაგან. შესაძლებელია პროგრამის ფარგლებში დაფინანსდეს სტუდენტების საზღვარგარეთ სწავლა, ლექტორ-მასწავლებლების სამეცნიერო ღონისძიებებში მონაწილეობა და აჭარაში რეგისტრირებული უნივერსიტეტების მიერ კონფერენციების ორგანიზება. პირველი შემთხვევაა, როცა ფინანსდება სამეცნიერო კონფერენციების ორგანიზება. ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ ეს დითანხებთან არის დაკავშირებული და ჩვენ ხშირად ვაწყობთ კონფერენციებს და ეს ნამდვილად ხელშეწყობა იქნება ჩვენთვის. გარდა ამისა, განსაკუთრებით საინტერესოა, რომ აი პროფესორ-მასწავლებელთა და სტაჟირების პროგრამა დაფინანსდება და ფინანსდება კიდევ აი სამეცნიერო ღონისძიებებში მონაწილეობა. ძალიან ხშირად გვაქვს საინტერესო მოწვევები და ვერ მივდივართ, იმიტომ რომ ეს დითანხებთან არის დაკავშირებული.